Cartulii delegației premierii Schanzhane au obținut un grecie hal, Irakli Garibashvili, conservatorii politicuri, mohmedebis conferenții, monetarele, psihicuit, mimartaus conferenții și americanii politicoși, ASV, europeși, hoades, cocvernisa, țarmo, madgenle, bimonetarele, obținut discuții, sistemă conservatorii, mitcombe, biada, decmilia, orm, hrebe, magali, doni, șeho, trebuit, Europa și arsebuli, energocrize, si sponsor, bune, briva, ganhel, sistemă, ikneba, ismașta, buri, proiecte, romalice, azerbaidjani, den sacartolos, gavlit, electroenergie, europeist, smizo, debas, gulis, hops, teromolșit, ungredica, ungredica. Țaris Chartuli. Gheorghe Coberidze, ungretis de dacalochidan. Sărtișorise conferinții știți mizat de batit cu izdastrule buliaris, honis de bachval daic ca badaurit rizgan malobași gagrzel de ba, ucă meored mas pinzlops. Budapeștii, conservativi politicuri, samokmedo, sărtișorise conferinția, sromoșit cels, cartul delegației, ceurabit smire, ben monatile obas, dagag miliaris, cartulus premier-ministris, sitkuit gamosula, aseve, sitkuit gamosula, lepșoris, iknebian, mas pinzeli cu ecanis, ungretis premier-ministri, congresmenebi, aseve, europei scoadas cu ecanis, Opili liderebi, sărtișorise organizației, წარმომადგენლები, cartul delegației, Budapeștii, vizitis, tavari miznebi, aris, როგორც ამ კონფერენციაში მონაწილეობის მიღება, ასევე მაღალი რანგის შეხვედრების გამართვა, როგორც უნგრეთის ელჩი საქართველოში აღნიშნავს, მნიშვნელოვანი არის ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობა და მნიშვნელოვანი იყო ის შეხვედრა, რომელიც გაიმართა გასულ წელს საქართველოსა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრებს შორის, რამაც კიდევ ერთხელ განამტკიცა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები და ასევე მნიშვნელოვანი არის სარტიშორსო პროექტები, რომელიც ხორციელდება, მაგალითად, ელჩი საუბრობს შავი ზღვის ენერგოკაბელთან დაკავშირებით, რომელშიც უნგრული მხარეც არის ჩართული. Როგორც გითხარით, კონფერენცია ხვალ დაიწყება და ამ კონფერენციის მთავარი საკითხები არის წელს ტრადიციული ღირებულებები, ოჯახი და სარწმუნოება. Mihari Rom Klaumedzleva, შესაძლებლობა ვუმასპინძლოს საქართველოს პრემიერ-მინისტრს. Გასულ წელს ჩვენ გვქონდა შესანიშნავი შეხვედრა, სადაც ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობების სტრატეგიულ დონეზე აყვანის გადაწყვეტილება მიიღო. Ამის შემდეგ ჩვენ ხელი მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომელიც დივერსიფიცირების გეგმის ფარგლებში ითვალისწინებს ენერგიის იმპორტს აზერბაიჯანიდან უნგრეთში, საქართველოსა და რუმინეთის გავლით. Ჩვენ ასევე განვიხილეთ მთელი რიგი დაგეგმილი პროექტები, რომლებსაც უკავშირდება ბევრი ვიზიტი უნგრეთში და საქართველოში. ოქტომბერში იგეგმება სამთავრობო სამიტი თბილისში. Ამჯერად კი ჩვენ საქართველოს პრემიერ-მინისტრს მასპინძლობთ კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების ყოველწლიურ კონფერენციაზე, რომელიც წარმოადგენს ამერიკელი პოლიტიკოსების და ყველა იმ ადამიანის უმნიშვნელოვანეს კონსერვატიულ შეკრებას, რომლებიც დაინტერესებულნი არიან კონსერვატიული მიდგომების მომავლით. უნგრეთი, როგორც კონსერვატიული ქვეყანა, სამ მნიშვნელოვან ღირებულებას ეფუძნება: ოჯახი, ქრისტიანობა და ჩვენიერი. Ვფიქრობ, სწორედ ამ დამოკიდებულებით აიხსნება ჩვენი მეგობრობა საქართველოსთან. Ეს კონფერენცია უკვე მეორეჯერ იმართება ქალაქ ბუდაპეშტში. ასევე მოწვეულნი არიან სხვადასხვა ქვეყნის მაღალი დონის წარმომადგენლები კონფერენციაზე. ვიზიტის ფარგლებში პრემიერ-მინისტრი ასევე გამართა მაღალი დონის ორმხრივ შეხვედრას, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს საქართველოსა და უნგრეთს შორის არსებულ მჭიდრო ურთიერთობებს. Conservativul politic este samokmedo, sărtișorise conferinția de ahlobit, atascra, samozdatie, incelebida, nireb, satavezda, mași, are ertikueknis, hopil, tu mokmed lider smiuria monacileoba, mačoris, mași monacileobne, americis, hopili prezidente, bi Ronald Reagan, iasve Donald Trump, da, George Bush, Rogors Githarit, Ronis Dieba, hvalga ih sneba. Ești o Gheorghe Coberidze, Budapeștida.